ასევე ვიდეთ ფეხად და კითხვებს გაეცი პასუხი. რა კავშირი ჰქონდა? მაგალითად ზურაბ არსებობდა? ის პატარა შინაური ღრუბლია, რომელსაც არა, როგორც მოხდება თითქოს და 2013 წლამდე რა იქნება, არ ვიცი ყველაფერი არ გამოვყავთ ტელევიზიის სოფელ ძე მიაწამეს. ჩემი ოჯახის წევრებს. თანამდებულობას საპატიმროში. წვირა დღეს გზობის სასასწაულზე კანონის დარღვევით გადააფორმა. დათქმული რომ იყო ეს დასკვნა თქვენთვის გააკეთეთ. ნუ გავაკეთე ახლა იქ პატიმარი ყველა დათქმულია ხო? ყველა არ არის, დღეს ჩვენ პატიმარი ვნახეთ, იმას დათქმულის არაფერი არ ეტყობოდა. ჩაშუშული ქონდა მიღებული. თქვენ რატომ გავიჩნდათ სურვილი, მოემსახუროთ უცნობ ადამიანს ერთი, პატიმარს მეორე, დათრგუნულს მესამე, იმიტომ რომ თქვენ მეთქვით, რომ დასკვნა გავაკეთე, რომ დათრგუნული იყო და რომელიც მრავალმილიონიან ქონებას უფორმებს სხვას. შევთვალე, რომ არ ვარღვევდი ჩემ მხრიდან არაფერს ადვოკატ. ახლა თვლით, რომ არ არღვევდით დღეს? ეხლა ვთვლი, რომ ეს ინფორმაცია მქონოდა მე ამ შემდეგ თვეების განმავლობაში გაჭრილი და რა თქმა უნდა ამ საქმეში.